აი მე მათქმევინ ერთი წუთი რა მომისმინენ ნიკო ორი შვილის мама ვარ ძმაო კაცურიც მესმის ვაშკაცურიც მესმის ძმაო მარა უყურე რა ჩვენ დრო ძმაო სულ სხვა კაცობა იყო ძმაო სულ სხვა მეობა იყო ქალი იყო პატივის ცემა იყო ძმაკაცობა იყო ძმაო გვერდში დგომა იყო 27 ჩავჯდებოდით რუსეთში გავფრინდებოდით ქალს მოუტყნავდით papa იგახედი აბა ეგრა როგორი მდგომარეობა იო ტრაქტორო ტრაქტორია ისის გაჩერებულია დაჟანგებულია დედის მუტელია ყველაფერს მოტყნული აესა აესა ჩემო ძმაო მოისმინე რა სადღაც 2000 თუ 1999 წელში ზუსტად არ მახსოვს მე მგონი თუ არ ვწდები გია ჭატურიამ განასახიერა კავენზე ფილარმონიაში თუ ვწდები ბოდიში მაშინ გავიხსენონ მაშინენმა კავენზე ერთი ზუსტად მე ძმათ ქმევინე სიტყვაზე და შენ წარმოიდგინე იმის მერე მაგასაო ფიქრობ რომ რა გჭირს ნეტა მეთქი ერთი სიტყვა მე ძმათ ქმევინე თუ შეიძლება მე ერთყვი ძმაო ჩემი დედა შევეშვი ბრატ როგორი თემა იცი როგორც კი შევეშვე ბიჭი საშვებს ეგრევე შეგვეშვება ყველაფერი ძმაო ჩემი დედა სწავარ ახლა შენ ისეთ ხმა გინდა თორო აი ერთი წუთი მომისმინე და იცოდე ერთი რა